მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ C# შესწავლას და დღეს გვექნება პრაქტიკული დავალება. დღეს შევასრულებთ იმ საშინაო დავალებას, რომელიც მე მოგეცით ბოლო გაკვეთილზე და ეს თემა შეეხებოდა მასივებს. ჩვენი საშინაო დავალება ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, დღეს გვაქვს 4 ცალი მაგალითი, რომელიც უნდა გავაკეთოთ. და ეს მაგალითებს ხედავთ ეკრანზე. პირველი მაგალითი გვეუბნება შემდეგ პირობას, რომ შეავსეთ მასივი კლავიატურის გამოყენებით. ანუ ჩვენ უნდა შემოვიტანოთ რაღაცა რიცხვები ჩვენს მასივში გარეწყაროდან, ანუ კონსოლიდან, და მოდი ვნახოთ როგორ კეთდება ეს. ნუ ხედავთ ეკრანზე, რომ გამოცხადებული მაქვს მასივი, რომელიც ასე ვთქვათ შედგება 5 ელემენტისგან. ანუ მიწერია int my array address new ints, უთითებ წინასწარ 5 ელემენტს და შესაბამისად რაღაც რიცხვები, არა აქვს მნიშვნელობა რა რიცხვები, შეტანილი მაქვს ასე ვთქვათ ამ ჩემს მასივში. შემდეგ მაქვს for ციკლი, სადაც ბეჭდავ ამ მასივს. ხედავთ ხო, ანუ მასივის თითოეულ ელემენტს. მასივს ვატრიალებ my array length-ამდე, ჩვეულებრივად. ნუ ეს წინაზე გავიარეთ ეს თემები, ამიტომ დღეს ამაზე აღარ შევჩერდებით. ეხლა რა არის ჩვენი მიზანი? ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, აი ეს რიცხვები, რომლებიც აქ შემოგყავს, ხო, ანუ ეს ელემენტები შემოვიყვანთ კონსოლიდან. ანუ პირობითად შევქმნათ სიტუაცია, რომ თვითონ მომხმარებელს შემოყავს ეს ჩვენი რიცხვები. აგრეთვე მე მინდა, რომ აი ეს მასივი, რომელსაც ჩვენ ზომას წინასწარ უთითებთ, ესეც მომხმარებელმა შემოიყვანოს. ამით ჩვენი პროგრამა უფრო მეტად მოქნილი გახდება. აქედან გამომდინარე ეს 5-იანი, რომელიც აი მოთკუხებ ჭრილებში მიწერია, ეს უბრალოდ წავშალოთ და დავწეროთ ესეთი რაღაცა. ანუ myRis, ანუ სადაც ვაცხადებთ მასივს, იმიზები დავწეროთ ესეთი რაღაცა. შევქმნათ რაღაცა ცვლადი, რომელსაც დაერქვა არა ის size მაგალითად და შემოიყვანს მომხმარებელი კონსოლიდან აი ამ array size. ანუ int parse console read line. ნუ ზომალების მე შემთხვევაში მთელი რიცხვი უნდა იყოს, ხო, ამაზე ამას ხვდებით. დავწეროთ ასევე console write და მოუთხოვოთ მომხმარებელს, რომ შემოიყვანოს მასივის მისთვის სასურველი ზომა. enter array size და ტაბულაციის ნიშანი დავსვათ. ანუ backslash-ი და t. იმიტომ რომ უფრო ლამაზი ჩანაწერი გამოვიდეს. ხო. როდესაც ამას დავწერთ, შემდეგ აი მოთხუთხედ ფრჩხილებში უბრალოდ მიმოთითოთ array size. და მოდი ახლა უბრალოდ გავუშვათ და ვნახოთ რა იქნება. გავუშვათ. და ხედავთ, რომ წერია in console-ში enter array size. დავუშვათ, თუ მიუთითებ აქ 10, აი ჩამოწეს 10-ალ ნულიანს, ხო? იმიტომ რომ ქვევით ბეჭდვის ლოგიკაც მიწერია. შესაბამისად, default მნიშვნელობებს აიღებს int-ისთვის და რომელიც არის 0 და აი 10-ალ ნულიანს ჩამოწეს. თუ მიუთითებ დავუშვათ 20, ადგება და უფრო მეტ ნულიანს ჩამოწეს, ანუ 20-ალ default მნიშვნელობას ჩამოწეს. ხო, ეხლა რა გვინდა ჩვენ? ეხლა ჩვენ სანამ ამას დავბეჭდავთ, გვინდა რომ ეს მასივი შეივსოს. შესაბამისად, აი ამ for-ის თავზე დავსვათ კიდე ერთ ციკლს. და ამ ციკლს ანალოგიურად დავატრიალებთ my array length-ამდე, ანუ array size-ამდე, ეს ერთი და იგივეა. დავატრიალებთ my array length-ამდე და ციკლის შიგნით დავწეროთ, დავწერთ ტექსტ. ჯერ დავწეროთ console write line და please enter the element of index და i. აი აქ დავწერთ დოლარის ნიშანი.
და მივხვდით ხო რაც მოხდა, ანუ ყოველ ახალ შემოყვანილზე, ყოველ ახალ ასე ვთქვათ ელემენტის შემოყვანაზე შემოიყვანს ასე ვთქვათ ახალ ელემენტს. ოღონდ მოდი ახაც კონსოლ რაითი გამოვიყენოთ, უბრალოდ ამაზე იქნება ჩემი აზრით, მაგრამ თუ რამე მე გადავამოწმებ და შემოვიყვანოთ კონსოლ რიდლაინის საშუალებით. ანუ მაიერი უნდა შემოვიყვანოთ კონსოლ რიდლაინის საშუალებით. აქედან გამომდინარე, უბრალოდ წერთ ესეთ რაღაცას. MyArray-ი, ანუ MyArray-ის ინდექსად, ანუ მასივის ყველა ელემენტის ინდექსისთვის, ანუ ისთვის, იტერატორისთვის, შემოვიყვანოთ int parse console readline. და გავუშვათ და ვნახოთ რა გამოვა. აბა, ჯერ გვეუბნება რომ შემოვიყვანთო მასივის ზომაო. შემოვიყვანთ მასივის ზომა და უშვათ 4 ცალი. და შემდეგ გვეუბნება რომ please enter the element of index 0, ანუ 0-იან ინდექსისთვის შემოიყვანეთ ელემენტიო. შევიყვანოთ და უშვათ 12. შემდეგ ხედავთ რომ ავტომატურად გაზარდა ეს ჩვენ ეს ინდექსის ზომა, უკვე გვეუბნება რომ ერთი, ანუ პირველ ნომერი ინდექსისთვის, ანუ მეორე ელემენტისთვის ველოდებიო რიცხვსო. შევიყვანთ 19 მაგალითად, შემდეგ და რამენების მე 91 შევიყვანთ. შემდეგ 3-იანი შევიყვანოთ და აგერ ვქვევით ვხედავთ რომ აი ეს ჩვენი რიცხვები ჩამოწერა ხო, ანუ ბეჭდვის საშუალებით. შესაბამისად ჩვენ დავწერთ ეს პროგრამა, რომელიც თავად უნდა დაგეწერათ, ეს ანუ აი მას მოიაზრებდა პირველი დავალება ხო, შევავსეთ მასივი კლავიატურის გამოყენებით და აგრეთვე პლუს მასივის ზომაც ასე ვთქვათ შევავსეთ კლავიატურის გამოყენებით. კარგი, ეს პირველი დავალება გავაკეთეთ. ახლა მოდი გადავიდეთ მეორეზე და დაბეჭდეთ მასივი უკოღმაო. მეორე დავალება გვეუბნება ამას. აქედან გამომდინარე, რადგან ახლა ანუ მე რო თავიდან არ წერო და ახალი მასივი არ შევადგინო, წარმოიდგინეთ რომ გვაქვს იგივე მასივი, რაც წეგან დავწერეთ. მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში ანუ ზედა ლოგიკა, ანუ შემოყვანის ლოგიკა და გამოცხადების, ანუ ელემენტების შემოყვანის ლოგიკა და გამოცხადების, მასივის გამოცხადების ლოგიკა სწორად არის ხო, ყველაფერი, არაფერს შეცვლა არ ჭირდება. პირიქით საკმაოდ კარგიც არის ხო, უკეთესია ვიდრე ეს ჩვეულებრივად რომ ხელით გავუწერო. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ ბეჭდვის ლოგიკა გვინდა რომ შევცვალოთ. აქედან გამომდინარე, იმისთვის რომ ეს მასივი დავბეჭდოთ უკოღმა, უბრალოდ ავდგეთ ჩვენ ვიცით ციკლი, რომელი ციკლის ბეჭდავს უკოღმა, ამას ეწოდება for r ხო, ანუ for reverse. ესეთი ტიპის ციკლია, for r-ს დავწერთ და პირველ პარამეტრად, უბრალოდ ბოლო პარამეტრად უთითებთ myArray length-ს. ვიცით ეს ციკლი როგორს მუშაობს, თუ იმის არ ახსოვს ამ ციკლის მუშაობის პრინციპი, აუცილებლად გადახედეთ წინა გაკვეთილებსაც ამ ციკლებზე საუბრობ. ეს ძველი ბეჭდვის ლოგიკა დავაკომენტაროთ რო არ შესრულდეს და ახალ ციკლში, ანუ for reverse ციკლში ჩავწეროთ, ნუ ჩაულებოთ console write line myArray. მოდი გავუშვათ და ნახოთ რა იქნება. ისე ველოდება მასივის ზომას, საუშოთ 6 ელემენტიანი გვინდა. შევავსოთ რაღაცა რიცხვებით, მნიშვნელობა არ აქვს. და აი ვხედავთ რომ პირიქით დაბეჭდა, დაიბეჭდა ჩვენი ციკლი. თუ ასე ვთქვათ, წინა შემთხვევაში იბეჭდებოდა ინდექსის ზრდადობით 0 1 2 3 4 5 ინდექსის მიხედვით, ეხლა უკვე იბეჭდება პირიქით. ანუ 5 4 3 2 1 0-დან, ანუ მე5 ინდექსზე მდგომი. ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში მე5 ინდექსზე მდგომი რიცხვი იბეჭდება თავიდან, ანუ პირველად. ხო, ეს მეორე დავალებას შევასრულეთ. ხო, მოდი ახლა გადავხედოთ მესამე დავალებას და რას გვეუბნება მესამე. იპოვეთ მასივში კენტი რიცხვების ჯამი. ერთად რომ მოდი დავწეროთ ახლა ეს ამოცანა. ნუ იგივე ასე ვთქვათ, რაღაცა გავაკეთოთ. ქვედა ორი
ციკლი, რომელსაც ვიყენებდით ამოხსნისათვის, ესენი დავაკომენტაროთ, იმიტომ რომ აღარ გჭირდება და მასივის შემოყვანის პირობა, ანუ ზედაპირობა დავტოვოთ იგივე, ხო? იმიტომ რომ ამის შეცვლა არც ამ შემთხვევაში არ გჭირდება. ხო, მოდი ახლა დავსვათ ახალი ფორციკლი და ისევ ეს ფორციკლი დავატრიალოთ მაიერ ლენქსამდე, ხო? მოდი გარდა ჯამისა ვიპოვოთ რამდენი კენტი რიცხვიც გვაქვს, ხო, ამ მასივში უფრო დავხვეწოთ ჩვენი დავალება და ასე ვთქვათ, უკეთესად შევასრულოთ. იმისათვის, რომ ვიპოვოთ კენტი რიცხვების რაოდენობა, ჩვენ ეს რაოდენობას როცა ვიპოვოთ, სადღაც უნდა დავიმახსოვროთ, ხო? აქედან გამომდინარე შევქნათ ცვლადი. ესეთი რაღაც ჩვენ გავიკეთები, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ გახსოვთ. Inti odd count, რომელიც იქნება მნიშვნელობით 0. ხო, ეს დათვლის რამდენი ლუწი რიცხვია ამ ჩვენ მასივში. ამ ჩვენი ფორციკლის შიგნით, რომელიც წეღან დავწერეთ, და მოძებნოთ კენტები. ხო, ნუ კენტების პოვნის პირობა ვიცით ჩვენ. როგორც არის, დავწეროთ უნდა if-ი. My array is e ნაშთიანი გაყოფით 2-ზე თუ არ უდრის 0-ს. ან შეგიძლიათ მეორენერეთ ესე დაწეროთ, თუ ნაშთიანი გაყოფით 2-ზე უდრის 1-ს. მაგრამ მე ისე მიყვარს ხოლმე ჩაწერა. რავი, რატომაც პირველად რო ვისწავლე, ესე მივეჩვი და იმის მერე ესე ვწერ ხოლმე. ამიტომ თუ ნაშთიანი გაყოფით 2-ზე არ გვებრუნებს 0-ს, ესე იგი კენტია. თუ კენტია, რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ და უნდა გავზარდოთ ეს 20 count-ი 1-ით. ანუ 20 count plus plus. კი ბატონო, მოდი ახლა შედეგი გამოვიტანოთ, ესეთი რაღაც. აი ესე დავსვათ და დავწეროთ, რომ odd numbers quantity არის odd count. ანუ ამ მასივში კენტი რიცხვების რაოდენობა არის odd count. მოდი გავუშვათ და ვნახოთ. ну შემოვიყვანოთ სიტყვაზე რაღაც მასივი, რაღაც 4 ელემენტიანი და შემოვიყვანოთ 1 2 3 და 4, ხო? ну გვეუბნება რომ 2 ცალი კენტი რიცხვი გაქო, მართალიც არის 1-იანი და 3-იანი, ამ შემთხვევაში არის კენტი რიცხვები. ხო, ну გავიგეთ რაოდენობა, მარა ანუ ჩვენ ამოცანო გვეკითხებოდა არა რაოდენობას, არამედ კენტი რიცხვების ჯამს. აქედან გამომდინარე, აი ამ სადღაც უნდა დავიმახსოვროთ ჯამის, ხო, ჯერ უნდა შევქნათ რაღაცა ცვლადი, რომელსაც დავარქვათ პირობითად odd sums. და აი ამ ჩვენი if-ის შიგნით odd sums უნდა დავუმატოთ my array e. ანუ my array-ის ყველა ელემენტი. დავწეროთ 23 პლუს უდრის my array-ის და 4-ხ ფრჩხილებში e. და ქვევით დავწეროთ, რომ odd number summary, ანუ კენტი რიცხვების ჯამი, უდრიდეს odd sums და ნუ დოლარის ნიშანი ჩაუვლებდით დავსვათ წინ. ხო, ანუ ეს რას იზავს ხა? ნუ თუ შემოვა if პირობაში, ესე იგი აი if პირობაში შემოსული აი my array i-ს ნიშნულები ყველა ვარიანტში კენტები იქნება. აქედან გამომდინარე ადგება და აი ამ კენტების ჯამს შეინახავს 23 ცვლადში. მოდი გავუშვათ და ვნახოთ თუ მუშაობს, ამა. გვეუბნება შემოვიყვანოთ თუ არა ის ზომაო. შევიყვანოთ 6 ელემენტიანი და 1 2 3 4 5 6. აი ესეთი რაღაცა უწევთ. ხო, ну 3 კენტი რიცხვი არისო, სწორია. და ჯამი არის ამ კენტი რიცხვებისაო 9, ანუ 1-იანს თუ დავუმატებთ 3-იანს მივიღებთ 4-იანს, 4-იანს თუ დავუმატებთ 5-იანს მივიღებთ 9-იანს. კი ბატონო, სწორი არის ყველაფერი. ეხა ეს რამდენ ელემენტიანიც არ უნდა შევქნათ, თუ გინდა 100 ელემენტიანი შევქნათ და 100 ჯერ შეიყვანოთ რაღაცა რიცხვები, თუ არ დაგეზარებათ და ყველა ვარიანტი იმუშავებს და ყველა ვარიანტი იმუშავებს სწორად. ხო, ეს იყო რაც უნდა დაგვეწერა. მოდი დებაგერთაც გადავყვეთ, ხო? და შევამოწმოთ ეს
ამოცანა როგორ მუშაობს. ფორთან დავსვათ დებაგერი და გავუშვათ. Ну, კითხოვს ჩავწეროთ ზომა, ჩავწეროთ სამი ელემენტი, მოდი, იმიტომ რომ მალე გავიაროთ. შევიყვანოთ 5-იანი, 2-იანი და 1-იანი. Ну, შემოვიდა ფორთან დადგა და გველოდება, გადავიდეთ ერთ ნაბიჯით წინ და ამოწმებს ის პირველი მნიშვნელობა, ნაკლები არის თუ არა 3-ზე. იმიტომ რომ 3 არის ჩვენი მასივის სიგრძე, ხო? ანუ ის პირველი მნიშვნელობა არის 0, ვიცით, 0 ნაკლებია 3-ზე, ამიტომ ჩვენ ფორთ ციკლში შევა ეს ჩვენი დებაგერი შევიდა და შეგვით ხდება პირობა, რომელიც ამოწმებს, რომ თუ I am null index-ზე ჩაწერილი მნიშვნელობა არის კენტიო, მაშინ შემოდი if-ის შიგნითო. უყურებს ამ პირობას, კი ბატონო, კენტი არის, იმიტომ რომ მიუთითეთ აი აქ ჩვენ 5-იანი და შედის მაში if-ის შიგნით. შედის if-ის შიგნით კენტების რაოდენობა ერთით გაზარდეო ვეუბნებით და იმის ჯამიც გააკეთეთ, ხო? ანუ 5-იანი ამ შემთხვევაში, რადგან 23 თავიდან იყო 0, 0-ს დაემატება და მივიღებთ 5-იანს. შემდეგ წავა ერთი ნაბიჯი წინ. ისევ ავა და გაზრდის ინდექსს, ანუ i++ გააკეთებს. როცა გააკეთებს i++, ისევ ამოწმებს, ასე ვთქვათ, 1-იანი ნაკლებია თუ არა. 3-ზე ხო, 1-იანი, კი 1-იანი, ასეთ შემთხვევაში ისევ შემოვა ციკლში და ეხლა აქ შეამოწმებს if-ის შიგნით კენტია თუ არა გადაცემული მნიშვნელობა. ну, да, вот 2-იანი შესაბამისად if-ი დააბრუნებს false და ამ if-ის scope-ში არ შემოვა და უბრალოდ გადაახტება მას. კი ბატონო, გადაახტება. შემდეგ ისევ გაზდის ერთით შეამოწმებს 3-იანს, კი არა, 2-იანი ნაკლებია თუ არა 3-ზე, შესაბამისად ისევ შემოbrunდება ამ ჩვენ ციკლში შემოვა. ის შეგვით ისევ if-ს ამოწმებს, ეს დააბრუნებს true, ამიტომ შევა და გაზდის ერთით. შემდეგ ამასაც მიამატებს იმ 5-იანს, რომელიც წეღან დაიმახსოვრა. და შემდეგ ისევ გაზრდის ერთით ინდექსს. აი ხა ეს შეამოწმებს, ეს უკვე დააბრუნებს false, იმიტომ რომ 3-3-ზე ნაკლები არ არის, აქედან გამომდინარე ჩვენი ციკლი დაასრულებს მუშაობას და კონსოლში გამოიტანს შესაბამის შედეგს. ანუ 5-ს დაემატება 1-იანი და საბოლოოდ მივიღებთ შედეგად 6-იანს და აი ხედავთ რომ მივიღეთ 6-იანი. აი ესე უნდა გაგვეკეთებინა ეს ჩვენი მესამე ამოცანა. მოდი ახლა შევხედოთ მეოთხე ამოცანა, რას გვეუბნება. მეოთხე ამოცანა გვეუბნება, რომ იპოვეთ მასივში მინიმალური რიცხვია. მოდი ახლა ეს ფორ ციკლიც ეს შემთხვევაც დავაკომენტაროთ, არ გვჭირდება და ახალი ფორ ციკლი შევქმნათ და იქ დავიწყოთ ამ ამოცანის კეთება. ხო, რას ვაკეთებთ ახლა ამ ამოცანაში? შევქმნათ რაღაცა ფორ ციკლი, მოდი ჯერ და ჩვენ ვიცით, რომ ეს ფორ ციკლი უნდა დადრიგანდეს my array-ის length-ამდე, ხო? ანუ მასივის მაქსიმალურ ზომამდე. კი ბატონო, ეხა როგორ უნდა შემოვიყვანოთ, როგორ უნდა გავარკვიოთ, რომელი არის მასივში შემოყვანილი რიცხვები, მინიმალური რიცხვი. ანუ ჩვენ პირობითად უნდა ავიღოთ მასივის ერთი ცალი ელემენტი და ეს ერთი ცალი ელემენტი უნდა შევადაროთ სხვა შემოყვანილ ელემენტებს. დავუშვათ ახლა ელემენტი, რომელსაც ჩვენი მომხმარებელი შემოიყვანს ინდექსით 0, ავიღოთ და შემდეგ შევადაროთ რა ეს ელემენტი. არა აქვს მნიშვნელობა რა რიცხვი იქნება ეს. როდესაც ყველა ელემენტს შევადარებთ დანარჩენებს, თუ იმ ელემენტებიდან რომელსაც ვადარებთ რომელიმე იქნება უმცირესი, ანუ ამაზე ნაკლები, ესე იგი გამოდის, რომ ის რიცხვი არის ყველაზე პატარა. ხო, მოდი შევქმნათ რაღაცა ცვლადი, რომელსაც დავარქმევთ int min values და პირობითად ჩვენს min values მივანიჭოთ ჩვენი მასივის 0 ინდექსზე შენახული რიცხვის მნიშვნელობა, ანუ my array 0. ხო, შესაბამისად დავსვათ ცეტმზიმე, რადგან my array-ის 0-ის
ნული არის შესაბამისად მასივში ჩვენ იტერაცია უკვე ნულიდან კი აღარ უნდა დავიწყოთ, არამედ დავიწყოთ ერთიდან. იმიტომ რომ მაიერეი ვიცით რომ უკვე შევეხეთ და ვიცით რომ უკვე რაღაცა რიცხვი არის. ანუ ის რიცხვი ისედაც ვიცით რომ ინახება მინ ველიუ სლოტში. აქედან გამომდინარე იტერაციას ვიწყებთ ერთიდან. ხოლო ფორში გვინდა წერ ძალიან მარტივ ლოგიკას თუ ეს ჩვენს მასივში შენახული რომელიმე რიცხვი, ანუ იტერაციის კონკრეტულ მომენტში, თუ მაიერეის e ინდექსზე შენახული რიცხვი იტერაციის კონკრეტულ მომენტში ნაკლები აღმოჩნდება აი ამ ჩვენ მინ ველიუზე, ანუ ჩვენი მასივის პირველზე, შესაბამისად ავტომატურად ის გახდება მასივის ყველაზე პატარა ელემენტი. აქედან გამომდინარე მინ ველიუს ავდგებით და უბრალოდ მივანიჭებთ მნიშვნელობას my array is. აი ესე და ბოლოს ავდგეთ და გამოვიტანოთ რომ მინ value is min value. კი ბატონო. მოდი გავუშვათ და ვნახოთ. შემოვყვანთ მასივი და უშვათ ხუთი ელემენტიანი და შემოვყვანთ ამ მასივში რაღაცა რიცხვები. რა აღნიშნავა რა რიცხვები შემოვყვანთ და აი ხედავთ რომ კი ბატონო, ყველაფერი მუშაობს. მინიმალური რიცხვი არის აი ეს, ყველაფერი სწორედ მუშაობს. მოდი ახლა მე მინდა რომ აი ეს რაც აი ეს ბოლო დავალება რაც გავაკეთეთ, მინდა რომ ასე ვთქვათ ვიზუალურად უკეთესად წარმოგიდგინოთ, ამიტომ რაც ახლა ვქენი აი ამას ფოტოშოპშიც და დავხატავ და უფრო უკეთესად რომ გაიგოთ. ხო, აი ეს ხუთი უჯრა წარმოიდგინეთ რომ არის ჩვენი მასივი და ამ ჩვენი მასივის შიგნით წერია რაღაცა რიცხვები, ხო? ანუ ჩავწეროთ რაღაცა რიცხვები, ეს რიცხვები იყოს რაღაცა 91 მაგალითად. 91 12 7 125 და რა ვიცი 100 მოდი. კი ბატონო. აი ეს რიცხვები წერია ამ ჩვენს მასივში. ვქმნით რაღაცა კონტეინერს, რომელიც აი პირობითად მრგვალად აღვნიშნოთ, რომ განსხვავდებოდეს და აი ეს არის ჩვენი მინ ველიუ რა. აი ეს ჩვენი მინ ველიუ ცვლადი, სადაც ვინახავდით აი ამ ჩვენს პირველ რიცხვს. ხო და ავდგეთ ჩვენს და ეს 81 პირველი რიცხვი, რომელიც გვიწერია. ავდგეთ და აი მინ ველიუში შევინახოთ. ხო. ნუ პირველი რიცხვი გასაგებია რომ შენახულია და ეხლა რა უნდა ვქნათ ჩვენ? ჩვენ უნდა ავდგეთ და აი ეს მინ ველიუ, ანუ ეს შენახული მნიშვნელობა სათითაოდ შევადაროთ ყველა ელემენტს. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე აღმოჩნდება, რომელიმეზე ნაკლები, აუდგებით და ასე ვთქვათ, საბოლოოდ ის გამოვა ყველაზე მინიმალური, ხო? შესაბამისად 91-ს ვადარებთ ახლა 12-ს და 12 არის 91-ზე ნაკლები. აქედან გამომდინარე აი ეს 91, რომელიც აი გვაქვს, წარმოიდგინეთ რომ გახდება 12. შემდეგ ამ 12-ს ისევ ვადარებთ 91-ს. 91-ზე რა თქმა უნდა არ არის 12-ზე ნაკლები, ამიტომ რჩება 12-ს. ისევ 12-ს ვადარებთ, 12 არ არის ნაკლები, ამიტომ რჩება როგორც არის, შევედდებ და ვადარებთ 7-ს. შესაბამისად, რადგან 7 ნაკლებია 12-ზე, გახდება 7. შემდეგ ეს ისევ იგივენაირად ჩამოუყვება ყველას. შეადარებს მოვა 7-ამდე, 7-7-ზე ნაკლები არ არის, შემდეგ შეედარება 125-ს. 125 არ არის 7-ზე ნაკლები. შესაბამისად 7 ასევე ისევ დარჩება მინ ველიუთ. შემდეგ შეედარება 100 და არც 100 არ არის ნაკლები და შესაბამისად საბოლოოდ ვიღებთ შედეგს, რომ
7-იანი არის მინიმალური მნიშვნელობა აი ამ მასივში. აი ამ პრინციპით ხდება შედარება მასივის ელემენტების. ხო, ეს მინდოდა დღეს მეთქვა. ვინც შეძელი და მოახერხეთ და შეასრულეთ საშინაო დავალება, და ძალიან კარგია. Ну, ვინც ვერ მოახერხა, ურჩევ რომ უყუროს ამ ვიდეოს და შემდეგ დამოუკიდებლად ისე რომ ვიდეოში არ ეცადოს ჩახედვა, ხელახლა წაიკითხოს პირობები და თავისით დაწეროს ის დავალება, რომელიც ჰქონდათ მოცემული. მე კი დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. კარგად ბრძანდებით.